მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო ასე თემაზე. როგორ დაგიბრუნდებათ ის სიკეთე, რასაც თქვენ გასცემთ? ნახოთ, როგორ ხედავს სამყარო ამას, თქვენ სიკეთეს. სიკეთე, სიყვარული, მიტევება, ყველაფერი ის ადამიანური გრძნობები არის ენერგიები. რა ენერგიასაც ვასხივებთ, იმას გვიბრუნებს სამყარო. ნახოთ აბა, რას იმსახურებთ სამყაროდან. თქვენი სიკეთეების საპასუხოდ ნახოთ, რაზედაც თქვენ ზრუნავთ, ვიზედაც თქვენ ზრუნავთ, როგორ დაგიბრუნდებათ აი ეს სიკეთე. ნახოთ აბა, როგორ ხედავთ თქვენ თქვენს პიროვნებას, როგორ ხედავს ჯერ პირველ რიგში. ნახოთ, თქვენი ზრუნვა, თქვენი ყურადღება, თქვენი ენერგია მიდის ერთი კონკრეტული პიროვნებისკენ. Amis paralelurat თქვენ გაქვთ კითხვის ნიშნები და ეჭვები. Vai tu ar daminahos es ჩემი სიკეთე, რასაც მე მისთვის ვაკეთებ. Იქნებ წყალში იყოს ჩაღრილი, იქნებ წყალში იყრება ჩემი სიკეთეები, გესმით? Აი საკუთარ თავზეუნებით. Აბა ვნახოთ და სხვათაშორის ამასთან დაკავშირებით ნერვიულობთ კიდევაც, რომ ფიქრობთ აი ეს თქვენი დათესილი სიკეთე vai tu ვერაფერ ვერ გამოიღოს აი ამ სიკეთემ, გესმით? აი რაღაცის გულისთვის, ხო? რაღაცის გულისთვის თქვენ გასცემთ, გასცემთ აი ამ სიყვარულის ენერგიას. ეს ენერგია ჩემოკარგებო და ენერგიების გაცემასთან ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ. ჯერ ერთი სამყაროში არაფერი არ იკარგება. Თუ დაუნახავ ადამიანს გაუკეთებთ სიკეთეს, თქვენ ნუ იფიქრებთ, რომ დაუშვათ იმან თუ ვერ დაინახა და საერთოდ დაიკარგება ეს ყველაფერი. არაფერი არ იკარგება. თქვენ სამაგიერო დაგიბრუნდებათ სხვა მხრიდან და ეს აუცილებლად მოხდება. იმიტომ რომ უბრალოდ ბუმერანგის პრინციპით მუშაობს სამყარო. სხვანაირად არ შეიძლება, გესმით? გასცემთ სიყვარულს კონკრეტული პიროვნების მიმართ, დაუშვათ იმან ვერ დაგინახათ, უმადურია. ეს არის მისი პრობლემა. Სამყარო იმას პასუხს აგებინებს იმ საქციელზე, ხოლო თქვენ თქვენ როგორც აი ჩათვალეთ, რომ ქულები გიგროვდებათ სამყაროს თვალში, გესმით? ის გაგვირდებათ თქვენ. აბა იმას გაუკეთა სიკეთე, აბა ხომ არ მოითხოვს მისგან რამეს, გესმით? აი აქ უკვე თქვენი გაკეთებული მადლის და თქვენი გაკეთებული სიკეთის ასე ვთქვათ მუხტი ნახევრდება და უფრო მეტიც კიდევ შეიძლება განულდეს კიდევაც, თუ თქვენ სამაგიეროდ რაღაცას თხოულობთ ამ თქვენი სიკეთის გაკეთების საფასულს, აი ესე ვთქვათ. აბა მოდით ვნახოთ ერთი. აი ეს პიროვნება, ის მაინტერესებს თქვენს მიმართ, როგორ არის განწყობილი და რა ინტერესი აქვს თქვენს მიმართ? აბა შევეკითხოთ ერთი. აქ ჩანს პიროვნება, რომელთანაც მე მგონი გაქვთ თქვენ რაღაცა ისეთი ურთიერთობა. პიროვნება, რომელსაც თავი აქვს რაღაცა ისეთი ძალიან მაღლა აწეული და ძალიან დიდი წარმოდგენა აქვს, იცით, თავის თავზე. და რას ფიქრობს, იცით, თქვენზე გითხრათ, არ გეწყინებათ? რადგანაც მე ის ამდენ რამეს მიკეთებს, ამდენ სიკეთეს მიკეთებს, ესე იგი მე იმდენად კარგი ვარ, გესმით? გესმით, როგორ ღებულობს ამ თქვენ სიკეთეს? მე კარგი ვარ და ამიტომაც მიკეთებს. რატომაც არა? უნდა გამიკეთოს, უნდა გადამყვეს. აი ესე უდგება თქვენ სიკეთეს შემოკარგო. აბა ვნახოთ ერთი, როგორი ასე ვთქვათ, თქვენი გრძნობები, მოდით აი ასე შევეკითხოთ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ. თქვენი გრძნობები ამ პიროვნების მიმართ.
თქვენ ეჭვიანობთ, ძალიან ეჭვიანი ხართ. Ეს ეჭვიანობა მოგიტანათ დიდმა გრძნობამ, რომელიც გაგიჩნდათ ამ პიროვნების მიმართ. Თქვენ ამჩნევთ ამ პიროვნებას, რომ ორგულია, რომ ვერ ხედავს თქვენ სიკეთეებს, მაგრამ თქვენ მაინც აკეთებთ თქვენსას, გესმით, მაგრამ თქვენ უკვე იღლებით, გესმით, აი როდემდე, ფიქრობთ როდემდე და სადაც არის უკვე თქვენს გაგინელდებათ, იცით, აი გრძნობა. Გაგინელდებათ თქვენს გრძნობა, იმიტომ რომ დაუნახაობა ძალიან ცუდი რამეა. Აი ესე კარგავენ პარტნიორები ერთმანეთს. Ამ დაუნახაობით, ბოლოს-ბოლოს იღლებიან, ვინ მიყვარს ბოლოს-ბოლოს მე, დაუნახავი ადამიანი მიყვარს და ასე გადიან მისი ცხოვრებიდან. Ასე რომ შემოკარგებო, რაღაცის მიზნით არ უნდა გიყვარდეთ ერთმანეთი. Რომ აი მე ამას გავუკეთებ და იმან ეს უნდა გამიკეთოს, ასე შემდეგ. Ასეთი სიყვარული, ასეთი ურთიერთობა თითქოს ვერ გაგრძელდება. Აქ ჩანს ბოლოს-ბოლოს გრძნობების გაციება. Აი ასეთი პერსპექტივა უჩანს თქვენს ურთიერთობას, იმიტომ რომ ეს არის ცალმხრივი სიყვარული, გესმით? Აბა თავიდან როგორ დაიწყო ყველაფერი, ნახოთ. Როგორ დაიწყო თავიდან ეს ყველაფერი? თავიდან როგორ დაიწყო ყველაფერი? Ეს არის ორი ადამიანის, აი ესეთი ამ თქვენს ურთიერთობაში, შემთხვევით მესამე პიროვნება ხომ არისო? მესამე პიროვნება, რომელიც განზე გადგა და რომელიც შორიდან გიყურებთ უბრალოდ. შორიდან გიყურებთ, აი მე ამ ურთიერთობაში ვერ ვიყავი ბედნიერი ის თავისავე უნება და აბა ვნახოთ ერთი ისინი როგორ იქნებიან ერთმანეთთან ბედნიერი. მაგრამ აღმოჩნდება, რომ თქვენც ვერ ხართ ბედნიერი. გესმით? იმიტომ რომ რომელიღაცას, ნუ აქ საუბრობთ ჩვენ თქვენს პარტნიორზე, რომელიც აქ ამოვიდა, როგორ იცით, ფარისეველი. ორსახოვანი. ერთს ამბობს, მეორეს ფიქრობს, ერთს ნიღაბს გაჩვენებთ, მეორეს ირგებს და ასე შემდეგ. ასე რომ მესამე პიროვნება, რომელიც გადგა ამ ურთიერთობიდან, მინდა გითხრათ, რომ მოგებულია. მოგებული, იმიტომ რომ იმან უბრალოდ თავი დააღწია. იმ პიროვნებას, რომელიც თქვენთან არის ეხლა, თქვენს გვერდით არის. ნახოთ ერთი შევეკითხოთ ტაროს, როგორ ხედავთ თქვენ ამ პიროვნებასთან, თქვენს პარტნიორთან, ну, მომავალში, წლის ბოლომდე. როგორ ხედავთ? აი აქ ცოტა არ იყოს დუღილი მატულობს, ემოციური დუღილი. ემოციურ დუღილზე მაქვს საუბარი. ეს არის ორიანის მონეტები. სიბრაზეც კითხვის ნიშნებით მრავლდება. და ნახოთ რა შედეგი იქნება. Რა შედეგი დაიდება? აი. Რა შედეგი დაიდება? Მე მგონი თქვენ თვითონაც ხედავთ, რასაც ნიშნავს, ხო? გულია და სამი ხმალია, აი ესე შიგნით ჩასობილი, ხო? ეს ნიშნავს, რომ ესე იგი ამ ურთიერთობას დიდი ხნის ხანგრძლივობა არ აქვს, დიდი ხნის გაგრძელება, ასე ვთქვათ. სიყვარული დასრულებულია. მუხტიც უკვე აღარ არის. ყველაფერი მიდის დასასრულისკენ, მაგრამ რაც მთავრდება, თქვენ ხომ იცით, რომ იქვე იწყება ახალი. უფრო კარგი, უფრო მისაღები თქვენთვის. უბრალოდ თავი რა არის, იცით, რომ თქვენ ბევრი არ ინერვიულოთ ამაზე. წასასვლელი გადის, დამრჩენი რჩება. აი ეს უნდა შეიქნოთ. ეს ურთიერთობა თქვენთვის იყო ერთგვარი გაკვეთილი, გამოცდა. ხომ შეცდით, აღიარეთ, რომ შეცდით ამ პიროვნებასთან. შეცდით და ის გადის თქვენი ცხოვრებიდან. რაღა გინდათ მეტი? გეშვებათ, გადის. ეს პიროვნება ვერავისთან ვერ იქნება ბედნიერი. შეიძლება რაღაცა პერიოდი იყოს ბედნიერი, ისარგებლოს ისა-ისა, მაგრამ თავისი, ასე ვთქვათ, ეშმაკობა, თავისი ეშმაკობა ბოლომდე არავისთან არ გაუვა. Ну, ту, რა თქმა უნდა, ძალიან ბრიყვი პარტნიორი არ გამოუჩნდა ვინმე, რომელიც ამ ბოლომდე შეალევს თავის ცხოვრებას და თავის ენერგიას. ასე რომ თქვენც აღწევთ თავს, მინდა მოგილოცოთ. მაგრამ რა არის, იცით, ამ ურთიერთობაში ხო იყო რაღაცა ესეთი ნათელი მომენტები. მოდით იმაზე გავამახვილოთ ყურადღება. ნათელი მომენტები. აბა ვნახოთ ამ ნათელ მომენტებს როგორ ხედავს. როგორ იყო ეს პიროვნება თქვენს მიმართ, როცა ბედნიერად გრძნობდა თავს? ხო იყო ასეთი პერიოდები, როცა ბედნიერად იყავით, ხო?
Aba vnachot erti, roca muhti iqo, roca siqvaruli iqo. Ეს ალბათ უფრო დასაწყისში, ურთიერთობის დასაწყისში ქონდათ ასეთი მუხტი, ესეთი სიყვარული. Ნახოთ. Ნახოთ აბა ერთი, როგორ ხედავთ თქვენ, აი როცა კარგი დიდი სიყვარული ქონდათ და მუხტიც ძალიან ისეთი იყო, აბა ნახოთ ერთი. Აქ ჩანს, აქ კიდევ ამოვიდა ახლა თქვენი განწყობა. Chans. Როგორც energovampiri ისე ჩანს ეს ადამიანი. Energovampiri, ტიპიური energovampiri. Ამპიროვნებას თავისი საკუთარი ენერგიები აქვს ძალიან მინიმალური, სუსტი. Და მას ვისთანაც აქვს ურთიერთობა, ხო? Აი დაუშვათ ამ შემთხვევაში თქვენ. თქვენგან იღებს ენერგიას, რომ შეივსოს თავისი ენერგიები. Magram, ai ranairat, rogor gamoadgeba, ეს თქვენი წაგლეჯილი, თქვენგან წაგლეჯილი ენერგია, ეს მარტო სამყარო მიცის. Შეიძლება ძალიან ცუდად გამოადგეს ამ პიროვნებას, იმიტომ რომ სხვისი ენერგიის მითვისება არ არის კაი საქმე. Არ არის კაი აზრი. Არავის არ გამოადგება სხვისი ენერგია, იმიტომ რომ ენერგიები ეს არის ღვთის მადლი, რომელიც თქვენ ჩვენზე გადმოდის და თქვენზე გადმოდის. Კოსმოსიდან ეს არის ჩვენი მამოძრავებელი, მე თქვენთან ახლა რო ვლაპარაკობ, ეს არის ენერგია, ეს არის ღვთის მადლი, ეს არის კოსმიური ენერგია, რომელიც მადლებს ამ ენერგიას და მადლობა ამისთვის ყველაფრისთვის, სამყაროს და ღმერთს მადლობთ. Სამყარო, ღმერთი, ეს არის ერთი და იგივე. ღმერთი, სამყარო, კოსმოსი, ვარსკვლავები, მზე. ეს ჩვენ ვართ ამ სამყაროს განუყოფელი ნაწილი. Მოკლედ, რაზე ვსაუბრობდით? Ბედნიერ წუთებზე, როგორ დაიწყოს ყველაფერი. Მინდა გითხრათ, თუ თავიდანვე ეს ადამიანი იყო ენერგოვამპირი, შემოვიდა როგორც ენერგოვამპირი პრობლემებით, თავისი რაღაცა პრობლემებით, მოუწესრიგებელი, დაულაგებელი პრობლემებით, რომელიც დღემდე აქვს. Უბრალოდ ეს ადამიანი არის ასეთი, ქაოსური ცხოვრებით ცხოვრობს და მიზღებში პრობლემები აქვს. Აი ნახეთ, პრობლემები, პრობლემები, პრობლემები და ძალიან ბევრი ადამიანის ხელი ურევია აქ. Ბევრი ადამიანი ყავს განაწყენებული და იცით რა არის სამყაროდან დახმარება, როგორც ასეთი არის ნაკლები. Რასაც იმსახურებს, მოკლედ იმას ღებულობს ეს ადამიანი. იმსახურებს ნაკლებ დახმარებას. Აბა შევხედოთ ერთი თქვენი ურთიერთობა, აი აქამდე როგორ მოხვედით? Akamde როგორ მოხვედით? Არ აქვს ამ ადამიანს ისეთი ხასიათი, რომ გითხრათ ძალიან ძვირფასი ხასიათი. Აი, საერთოდ მიჩნდება კითხვა, როგორ გაუძელით აქამდე? Როგორ გაუძელით? Ეს არის ადამიანი რაღაცა პრინციპული, ახირებული, თვითდაჯერებული, პატივმოყვარე, ამპარტავანი. Აბა ნახოთ ერთი სექსი როგორი ქონდათ მაპატიეთ, მაგრამ აი რაღაცაში ხო უნდა იყოს რაღაცა დალაგებული, ხო, ურთიერთობა. Იქნებ ლოგინში იყავით კარგად. Ნახოთ შევეკითხოთ აბა ერთი. Ნახოთ შევეკითხოთ. Შეიძლება სხვანაირად ვერ უგებდით, მაგრამ ხო შეიძლება რომ ინტიმური ურთიერთობა ქონდათ ძალიან იდეალურ დონეზე. Შეიძლება. Აბა ნახოთ. Ნახოთ აბა. Холод оцнебаში? Холод оцнеба. Эсе იგი, თქვენი გრძნობა, აბა ნახოთ ერთი მის მიმართ, თქვენი მიზიდულობა, თქვენი გრძნობა. თქვენ გიყვართ, თქვენ გონიათ რომ გიყვართ კაცი. Მაგრამ სინამდვილეში ეს არ არის კაცი, ეს არის კაცი ბიჭის შეგნებით. Შეუმდგარი პიროვნება, გესმით? Შეუმდგარი მამაკაცი, ბიჭის შეგნებით. Ჩამოუყალიბებელი, არასერიოზული. Ნახოთ ერთი მისი გრძნობები როგორი იყო თავიდან. მისი გრძნობები. Მოკლედ რა. ეს ადამიანი ამოდის, აი ძალიან, აი როგორ იცით, გიჟურად თავის თავში რაღაცა დარწმუნებული, რომ არაფერი არ ეშლება. ისე სხვადასხვაშორის რაღაცა მაგიური ქარიზმაც აქვს, იზიდავს. საწინააღმდეგოს ქეს. ეს გააჩნია ნამდვილად. იზიდავს საწინააღმდეგოს ქეს, მაგრამ ეს საწინააღმდეგოს ქესი აღმოჩნდება რა მის მკლავებში, პრიციერად გრძნობს, რომ ეს ის არ არის, ვინც ეგონა. აი ესეთი ტიპია. Მოკლედ ახლა მინდა
ეს დავასრულოთ, აი ეს ამ პიროვნებაზე საუბარი და აი ამ ყველაფრის მერე. Ამ ყველაფრის მერე თქვენთვის რა ბედნიერება მოდის? ნახოთ. Ესე იგი, ჩვენ რაზე ვსაუბრობთ? ვიზედაც თქვენ ზრუნავთ, ვიზედაც თქვენ ენერგიას ხარჯავთ, ფიქრებით, ფიზიკურად გინდათ, ფინანსურად გინდათ, თუ როგორც გინდათ, ენერგიას ხო ხარჯავთ, ხო? ფინანსებიც ენერგია, ფინანსებიც კი არა, ფინანსებია ენერგია, იმიტომ ფული, ეს არის ენერგია. ჩვენ რომ ვშრომობთ, მე ახლა რომ ვლაკლაკებ და რომ ვლაპარაკობ, ეს არის ენერგია. ჩვენ ამ ლაპარაკში, ამ ენერგიებში, ამ აზროვნებაში ვღებულობთ გარკვეულ ჰონორარს. ზოგს რო უკვირს, რომ ვაიმე რა ძვირია და ეს, აბა გენაცვალე, აბა წაბრძანდით ფსიქოლოგთან, ფსიქოლოგიური სეანსები რა ღირს? რატომ გიკვირთ, რომ დაუშვათ, ჩემთანაც არ არის უფასო, ისე როგორც თქვენ გინდათ? უფასო არაფერი არ არის, მით უმეტეს როცა ტაროსთან გვაქვს საქმე. ტარო, ეს არის ენერგიები, ხალხო. ენერგიებთან, აი ასე უფასოდ არ შეიძლება მუშაობა. არ შეიძლება, იმიტომ რომ მე სამყარო ითხოვს, გესმით, ან ჩემი ჯანმრთელობით მოითხოვს, ან რავი, რაღაცნაირად მოითხოვს, ხო? რატო უნდა დავზარალდე, გამაგებინეთ ოღონდაც თქვენი გულისთვის? მაპატიეთ, რომ ასე ვამბობ, მაგრამ უნდა გესმოდეთ თქვენ ენერგიებთან დამოკიდებულება რამდენად რთულია და რამდენად პასუხსაგები, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლური. ეს იგი, ჩვენ რაზე ვსაუბრობდით ახლა? რაზედაც და ვიზედაც ენერგიებს ხარჯავთ? როგორ დაგიფასდებათ? როგორ დაგიბრუნდებათ ბუმერანგის პრინციპით? ნახოთ ახლა. ამ პიროვნებასთან ვიზედაც აქამდე ვისაუბრე. ბევრი არაფერი არ დაგბრუნებიათ, მაგრამ აბა ნახოთ ერთი სხვა მხრიდან. სხვა მხრიდან როგორ დაგიბრუნდებათ? ნახოთ. სხვა მხრიდან სამყარო როგორ დაგიბრუნებთ ბუმერანგის პრინციპით, აი ამ სიკეთეს. რაც თქვენ გონიათ რომ გაეცით სიკეთე, ხო, დაიხარჯეთ და ასე შემდეგ. ნახოთ აბა როგორ ხედავს სამყარო იმ მადლს, იმ ბუმერანგს, რომელიც თქვენ დაგიბრუნდებათ. აი ამის სანაცვლოდ, რაც თქვენ ჩადეთ ამ პიროვნებაში. დიდი ენერგია გიბრუნდებათ უკან. კვერთხები, კვერთხები, კვერთხები. აგრეთვე ადამიანი გამოგიჩნდება ცხოვრებაში, რომელიც აქეთკენ დაგახარჯებთ ენერგიას, გესმით? აქეთ დაგახარჯებთ ენერგიას. ეს ადამიანი არის კვერთხების რაინდი, იგივე კვერთხების პაჟი და პიროვნება ცხრიანის კვერთხები. ეს არის ცხრიანის კვერთხები. ადამიანი, ნახეთ, როგორ ჩანს ეს პიროვნება, ძალიან დიდი სურვილი აქვს თქვენთან ყოფნის და შეიძლება ითქვას, რომ დიდი ძებნის მერე თავის ცხოვრებაში, აი პარტნიორს რო ეძებს ადამიანი და თავის სტილს, თავისი ჭკუისას, თავისი გემოვნებისას რო ვერ პოულობს, აი ესე გიპოვნით ეს ადამიანი. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უკვე სამყაროდან საჩუქარი. აბა ნახოთ, სამყაროდან საჩუქარი როგორ ჩანს? აი ეს შეკითხვაც დავსვათ და დავასრულოთ ასე ეს საჯარო გაშლა. ნახოთ, სამყაროდან საჩუქარი. ნახეთ რა ამოვიდა, სამართლიანობის არკანი. ეს არის მინიშნება და ეს არის პასუხი იმისთვის, რომ რაც დაგითესია, დადგა ის დრო, რომ ის უნდა მოიმკათ, უბრალოდ რაც დაგითესიათ. აბა ვნახოთ, რას მოიმკით. მოიმკით რას? აბა შეხედეთ, როგორი ასოციაცია გებადებათ ამ არკანის დანახვისას? რა არის ეს? ხედავთ, ერთი არის მონეტები, ხო? მეორე, ეს არის ტუზი, ანუ უკავშირდება რაღაც ახალს, ახალ პერიოდს, ახალ ეტაპს. რაღაცა კარგი ხდება. აქ ნახეთ, ორი რაღაცა მუხა, ხო, ხე, ნაყოფიერების ნიშანი, ნაყოფიერების. აბა ამასაც შეხედეთ, ეს არის რაღაც გამარჯვების სიმბოლო, ფრთები, ხო? ფრთები. თითქოს რაღაცა ფარველი ანგელოზის ქვეშ იმყოფებით, ფარველობის ქვეშ უბრალოდ. და სამყაროდან დახმარების ხელი. ეს სერიოზული რაღაცაა, დახმარების ხელი. როცა თქვენ ვიღაცას უწოდებდით ხელს,
იყავით ქველმოქმედი და ეხმარებოდით, ეხლა თქვენ დაგეხმარებათ სამყარო. გესმით? ნამდვილი სუფთა ღვთის მადლი მოდის თქვენზე. აი ეს ტუზის მონეტები. გარდა იმისა, რომ ფინანსურად გაძლიერდებით, აქ ჩანს კიდევ სხვა გზებიც. სხვა გზებიც, რომელიც მიგიყვანთ, ასე ვთქვათ, ტაძრამდე, ბედნიერებამდე. Და თქვენ იქნებით ძალიან კმაყოფილი. Ძალიან, ძალიან კარგი ინფორმაცია, მინდა გითხრათ. Პირველად, პირველი ნაწილი ამ ვიდეოს, პირველი ნაწილი იყო, ცოტა არ იყოს, გაუმანგა, არ გაგიმართლათ რა, რაღაც და ვფიქრობდი ეხლა რა ვუშველო ამ ადამიანებს, ვინც ეხლა მისმენენ და რა გავაკეთო. ვფიქრობდი რანაირად დავაღწიო თავი ამ ინფორმაციას. Მაგრამ შემდეგ ასეთი გამონათებაა და უკვე მეც მიხარია, რომ ძალიან ლოგიკურია, ლოგიკური გამონათებაა. აი ასეთ შემოკარგებო, ესეთი განვითარება ექნება თქვენ ცხოვრებას, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ეს არკანი. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, ეს ძალიან აუცილებელია, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის, რომ მადლობა გამოხატოთ. Თითოეული თქვენი მადლობა, თითოეული თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია პირველ რიგში თქვენთვის. მეორე რიგში ჩემთვის, როგორც სამოტივაციოდ და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის და ტაროსთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გარშის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ. დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. დავთქვათ დროს, საათი და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებულიც და გაწონასწორებულიც. უკვე მზად იქნებით, შემზადებული, უბრალოდ შემზადებული იქნებით რა მოდის თქვენს ბედის ხაზზე. Რისთვის უნდა იყოთ მზად? მიიღოთ თუ, ასე ვთქვათ, აისხლიდოთ თუ გაუშვა თქვენი ცხოვრებიდან. Ასე რომ ტარო ჩვენ გვეხმარება, სერიოზულად გვეხმარება. Minda gisurot jamtheloba, bedinireba, kargat qopna da khvtishetsevna konotet. Momoval shekhvedramde.